ჩვენი ორგანიზაცია განაგრძობს ლარის კურსის ცვლილებასთან დაკავშირებული საკითხების კვლევას, კერძოდ ამჯერად გვინდა რომ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტზე გავამახვილოთ ყურადღება. Am შემთხვევაში მთავარი მესიჯი ჩვენი არის ის, რომ ლარის კურსი, რაც დღეს ფიქსირდება, მეტნაკლებად ასახავს ეკონომიკის იმ შესაძლებლობებს, რაისი უნარიც გააჩნია დღეს საქართველოს ეკონომიკას. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთ ფაქტზე ყურადღების გამახვილება. კერძოდ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ლარის კურსის ფორმირებაზე ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ უცხოური ვალუტის შემოდინება. ამ მხრივ ბოლო 14 წლის განმავლობაში საკმაოდ საინტერესო სტატისტიკა იყო უცხოური ვალუტის შემოდინების დინამიკასა და ლარის კურსის ფორმირებას შორის. ანუ რო დავიწყოთ თავიდან, ჩვენ არ გვემახსოვრება, პატარები ვიყავით, მაგრამ შეგვიძლიათ სტატისტიკური ციფრები შევამოწმოთ. თავიდან 1998 წლიდან რო გამოვყვეთ, დღემდე რა სიტუაცია იყო ლარის კურსთან დაკავშირებით. ანუ 1998-19 წლებში კრიზისის შედეგად ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი იყო 2 ლარი და 45 თეთრი, რამოდენიმე წელიწადში დაიწია და 2007 წლამდე ძირითადად მერყეობდა 2 ლარი და 15 ლარი და 95 და 2 ლარის ფარგლებში. 2008 წელს მოხდა ძალიან კარგად გვახსოვს ყველას ომი, რომლის შედეგადაც ქვეყანა ჩავარდა ძალიან მძიმე ეკონომიკურ კრიზისში და ასევე ძალიან კარგად გვახსოვს, რომ ბრიუსელის საერთაშორისო დონორთა კონფერენციის შედეგად ქვეყანაში შემოვიდა ძალიან მნიშვნელოვანი უცხოური ვალუტა, კერძოდ 4 მილიარდ 500 მილიონი დოლარი, ნახევარი გრანტები, გარკვეული წილი, უпростоრად უფრო მეტი იყო საერთაშორისო გრძელვადიანი კრედიტები და ნახევარი და გარკვეული რაოდენობა იყო გრანტები. ჩვენ ვიცოდით, რომ 2008 წელშივე ვიცოდით, რომ 2013 წელს დაიწყებოდა ამ ვალის გადახდის აქტიური ფაზა. და ამ მხრივ 2013 წელი იყო პირველი პრეცედენტული წელი, როდესაც საგარეო ვალი არათუ გაიზარდა, არამედ შემცირდა. დანარჩენ წლებში, წინა წლებში ყოველთვის მზარდი ტენდენციით ხასიათდებოდა საგარეო ვალი და სწორედ ამიტომ იყო განპირობებული ლარის შენარჩუნება. აი ამ ვალუტის შემოდინების შემდეგ ლარის კურსი 2008-დან 2012 წლამდე გემახსოვრებათ ასევე დაფიქსირებული იყო სტაბილურად 1 ლარი და 65-ის ნიშნულზე. როდესაც 2012 წელს ამოიცურა ეს უცხოური ფინანსური, ესე ვთქვათ, რეზერვები, აი ამ პერიოდიდან იწყება უკვე ლარის გაუფასურება და აქ აღსანიშნავია ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ჩვენი ლარის კურსი რაც დღეს ფიქსირდება არ უნდა იყოს ამხელა, რომ არა ეროვნული ბანკის, ესე ვთქვათ, არასწორი, ესე ვთქვათ, ბილად რომ ვთქვათ, არასწორი ფულად საკრედიტო პოლიტიკა ლართან მიმართებაში. დღეს ლარი დაახლოებით უნდა იყოს ლარი და 75, ლარი და 95-ისა და 2.15-ის ფარგლებში. ეს უნდა ყოფილიყო იმ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს რომ გამოიყენებინა თავის დროზე ის ინსტრუმენტები, რაც მის ხელთ არსებობს, რაც რატომღაც არ განახორციელა შესაბამის დროს და შესაბამის პერიოდში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ მთავრობამ შეცვალა სტრატეგია ლარის კურსის გამყარებისა, რაც მანამდე იყო განპირობებული იმით, რომ მანამდე ვალებით, საგარეო ვალების შემოდინებით იყო განპირობებული ძირითადად ლარის კურსის გამყარება და ამის რეალური ალტერნატივა ამ შემთხვევაში არის ქვეყნის შიგნით წარმოებული პროდუქციისა და მომსახურების ზრდა და ეკონომიკის ზრდა ორნიშნა ციფრში გამოხატული, რაც არის ძალიან რთული ამ მოცემულ ეტაპზე მთავრობის და ამას სჭირდება ძალიან ხისტი ეკონომიკური რეფორმების გატარება ძალიან, ესე ვთქვათ, მოკლევადიან პერიოდში. ძირითადად ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, ჩემი აზრით გაქვთ კითხვები, მზად ვარ მოგისმინოთ. ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით კითხვა. თქვენ თქვით, რომ ეკონომიკის საშუალებას იძლევა იმ ფარგლებშია ეს ლარი. ეროვნულ ბანკს რომ ასე ვთქვათ განახორციელებინა ბევრი ინტერვენცია, როგორც ვამბობთ დროულად და ნელ-ნელა გამოიყენებინა ეს რეზერვები და ასე ვთქვათ საკმაოდ დაიხარჯა. გადაგიძეს მოყავს მაგალითები, როგორც აზერბაიჯანმა, მოლდოვამ დახარჯა მილიარდი ან მილიარდ ნახევარი, თუნდაც 2 მილიარდი. რეზერვები ამოიწურებოდა ამით, ხო? კი ბატონო. და პრობლემა არ შეექმნებოდა ამით ქვეყანას, ანუ ეროვნული ბანკის პოლიტიკის ისტორია უფრო გამართლებული ხო არ იყო ამ შემთხვევაში. მე რა თქმა უნდა იქნებ გათვალა ეროვნულმა ბანკს და თქვა რომ მიიჩნია რომ ეს ეკონომიკური
იმ ეკონომიკურ მდგომარეობას უბრუნდება ლარის კურსი, რაც უნდა ყოფილიყო. კი ბატონო, ბუნებრივია მე რა თქმა უნდა ჯოხს არ ტეხავ ეროვნულ ბანკზე, აქ ძალიან ბევრი ფაქტორები იყო განპირობებული, მაგრამ რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო რეზერვების ხარჯვას, იმ პერიოდის განმავლობაში საერთაშორისო სავალუტო რეზერვი შეადგენდა 2 მილიარდ 700 მილიონს და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ განსაზღვრული სტანდარტის მიხედვით ეროვნულ ბანკს საერთაშორისო სავალუტო რეზერვი ქვეყნის უნდა იყოს თვის იმპორტზე სამჯერ მეტი. თვის იმპორტი ჩვენი არის 500 მილიონი. ამ შემთხვევაში 500 მილიონზე სამჯერ მეტი არის მილიარდ ნახევარი იმ მომენტისთვის, როდესაც ეროვნულ ბანკს შეეძლო ინტერვენციები განახორციელებინა. ახლობით 900 მილიონი იყო გამონთავისუფლებული, მაგრამ ჩვენ დავინახეთ მაშინ, როდესაც უკვე პანიკა და აჟიოტაჟი დათესილი იყო საზოგადოებაში და ლარის კურსი იყო გაუფასურებული იყო, ამ შემთხვევაში განახორციელა ინტერვენციები, ხომ? 40 მილიონი და მანამდე კიდევ ეროვნული ბანკის ფულის საკრედიტო პოლიტიკის შედეგად სწორედ მისი ესე ვთქვათ ქმედებებით იქნა ამოღებული მიმოქცევიდან 555 მილიონი დოლარი, ის დოლარი, რომელიც ეკონომიკას ჭირდებოდა, მაგრამ ის არ დააბრუნა მან უკან. როდესაც ეკონომიკა სჭირდება, ის უკან უნდა დაუბრუნოს. მას თავისუფლად შეეძლო, მე ვერავინ ვერ დამაჯერებს იმას, რომ ეროვნულმა ბანკმა ვერ გათვალა ის, რომ ლარის კურსის გაუფასურება დაიწყებოდა. ძალიან ბევრმა კერძო ბიზნესმენმა შეატყო ამ ლარის კურსის გაუფასურება და გაყიდეს ყველაფერი ეგრევე და დოლარი რაც კი რამე ქონდათ, ფული დოლარი იყიდეს და ეხა ვინმე მეტყვის, რომ ეროვნულ ბანკში ისეთი კადრები არის, ძალიან კვალიფიციური კადრები არიან და ვერ გათვალეს შესაბამისი ინსტრუმენტებით, რომ მოსალოდნელი იყო ლარის გაუფასურება. თან დოლარის გამყარების ტენდენცია უკვე შეინიშნებოდა მთელს მსოფლიოში. ჩვენ რა თქმა უნდა ამ აღელვებული ზღვიდან როგორ გამოვიდოდით სახსალამათები. ანუ ეროვნული ბანკის როდესაც ვახსენებთ ხოლმე მეც და ჩემი ორგანიზაციის წევრები ხშირად და სხვა ადამიანებიც კიდევ ძირითადი საყვედური იმაში მდგომარეობს, რომ დროულად რომ განეხორციელებინა ინტერვენციები, დღეს ლარი არ იქნებოდა არა 2.23-ზე, არამედ უნდა ყოფილიყო 2.15-ის ფარგლებში, რისი შესაძლებლობაც ჩვენს ეკონომიკას რეალურად გააჩნია. აი ეს არის მთავარი, რომ დროულად გააკეთეთ. ანუ იცით როგორი მომენტია, ძალიან მარტივ მაგალითზე რომ გითხრათ, ავადმყოფი ცუდად რომ ხდება, სანამ ცუდად გახდება სიმპტომები ხო აქვს. მანამდე თუ არ გაატარე პრევენციული ღონისძიებები და თუ პრეპარატები არ მიეცი, მერე შემდგომი გართულების დროს ხო უკვე დაგვიანებული იქნება. ანუ დროულად უნდა უმკურნალო, ეკონომიკაც იგივე არის, ჯანსაღი ორგანიზმი არის, რომელსაც მკურნალობა სჭირდება, ხო? აი ეს არის ძირითადი საყვედური ეროვნული ბანკის მიმართ. ეხლა ამ შემთხვევაში მთავრობამ უნდა იაქტიუროს ეროვნულ ბანკთან კოორდინაციით, მოკლევადიან პერსპექტივაში რომ შედეგი და ეფექტი მივიღოთ. ეს ამ შემთხვევაში ყველაზე საუკეთესო გამოსავალი არის ქვეყნის სახელმწიფოს სტრატეგიული ობიექტების პრივატიზება, რომ უცებ ეკონომიკას მივცეთ დოლარი, ხოლო გრძელვადიან პერსპექტივაში საერთაშორისო სავალუტო ფონდმაც გითხრა, რომ განსაკუთრებული არაფერი არ ხდება და ზრდილობიანად არ მოგვცეს კრედიტი და მათ აღნიშნეს, რომ ლარის მცურავი კურსის დამახასიათებელი ნიშანი სწორედ ეს არის, რომ ლარი ხან აიწევს, ხან დაიწევს და ჩვენ გვჭირდება 2 წელიწადი სტრუქტურული რეფორმები და 2 მილიარდი დოლარი იმისათვის, რომ მსგავსი სიტუაციიდან გამოვიდეთ. ამ შემთხვევაში სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ჩვენი მოსახლეობა დაზარალდა, ის მოსახლეობა, რომელსაც დოლარშია კრედიტები, რომელიც ასე ვთქვათ, მთელ მსოფლიოში არის ეს ტენდენცია, მთელ მსოფლიოში მოსახლეობა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, იზარალა დოლარის დამყარებით. აი თუნდაც მოხდეს ეს სწრაფად პრივატიზაცია ამ სტრატეგიული ობიექტების რა შეიძლება აი მინიმალური შესაძლებელი ძალიან ძნელი ამის განსაცდელი არის ფარგლებში შეიძლება ჩამოვიდეს ვთქვათ შეიძლება ძველი ნიშნოს ალბათ არ დაუბრუნდება. არა, აღარ დაუბრუნდება. იქიდან გამომდინარე, რომ მთავრობამ შეცვალა ლარის გამყარების სტრატეგია, როგორც მე უკვე ვახსენე, ანუ საგარეო ვალების აღებით აღარ არის ეს განპირობებული. ამ შემთხვევაში ჩვენი უნდა ვივარაუდოთ, რომ ეროვნული ბანკის ასევე ადეკვატური ქმედებებით დაახლოებით ლარმა უნდა იცუროს, ლარი და 95 დოლართან მიმართებაში, ლარი და 95 და 2.15-ის ფარგლებში. დღეს არსებული კურსი გადაჭარბებული არის, გაუფასურებული არის. ეს ამან უნდა დაიწიოს. მადლობა ყურადღებისთვის. ეროვნული ბანკი კიდევ უნდა ჩაიგოს, ახლა რახან 2.15-ის ფარგლებში არ არის. მას შეუძლია, იცით როგორ გარკვეული პერიოდულობის განმავლობაში ახდენს ხოლმე ინტერვენციებს.
იცით როგორ არის, ანუ მთლიანად ეროვნული ბანკის პრეროგატივა არის კურსის სტაბილურობა და კურსის განსაზღვრა და კურსის დაჭერა, ასევე ფასების სტაბილურობა, მაგრამ მთავრობამ თუ არ უზრუნველყო ის, რომ შესაბამისი ეკონომიკური რეფორმებით, ეკონომიკის გაძლიერებით ლარი იყოს ძლიერი, დღეს ლარი ხომ აღარ არის ოქროთი გამყარებული ეროვნული ვალუტა, როგორც ეს ადრე იყო. დღეს ლარი გამყარებული არის ქვეყნის შიგნით წარმოებული პროდუქციითა და მომსახურებით, ხო? და პროდუქციისა და მომსახურების წარმოება და ამ მიმართულებით გაძლიერება სწორედ მთავრობის პრეროგატივაა, ეს ეროვნული ბანკის პრეროგატივა არ არის. ამ შემთხვევაში მთავრობას უნდა შეუჩიჩინოთ ის, რომ გამოფხიზდეს. ამჟამად ვერ გეტყვით, ამჟამად იცით რა არის დაგვიანებულია უკვე ინტერვენციების განხორციელება ამ ეტაპზე, მაშინ როდესაც უკვე 2.23-ია, ხო, დღეს 2.20, ხო, 2.23-ზე. კი ბატონო, 2.20, 2.23. დაახლოებით 3-4 თვეზე არის საუბარი. კი ბატონო. დაახლოებით 3-4 თვე და ეს პრივატიზაცია ამას გულისხმობს. სტაბილურ ბოდიში, სტაბილურობას ახლა არაზრუნველყოფს იგივე იმპორტზე უნდა ასახულიყო დევალვაცია ლარის. და იმპორტი უნდა შევცირებული იყოს ეს და ინფორმაცია შევცირდა თუ არა და სტაბილურობას ეს რატო არის რომ იმპორტ-ექსპორტის ბალანსი უნდა დაბალანსებული იყოს. არა, ამ შემთხვევაში ზუსტად არ ვფლობ ინფორმაციას, მაგრამ ზოგადად აი თქვენ თუ ნახეთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ნახეთ? ანუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ბოლო 6 წლის განმავლობაში არის რეკორდულად დიდი. ამ შემთხვევაში სკეპტიკოსები, რომლებიც საუბრობდნენ, რომ მთავრობის უნარობით და შემცირებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების გამო არის ის, რომ ქვეყანაში არ შემოვიდა საკმარისი რაოდენობით უცხოური ვალუტა და ამან გამოიწვია ლარის გაუფასურება, ეს არასწორი არის. ანუ დაადასტურა ინვესტიციების მაჩვენებელმა, ხო? ანუ გამოირიცხა ის მაკროეკონომიკური პარამეტრები, რასაც შეეძლო ლარის გაუფასურება. არის რამოდენიმე ფაქტორი, ეს ძირითადად 3 ფაქტორი არის. ეს არის საგარეო ვალის პოლიტიკა, ეს არის დოლარის საერთაშორისო დონეზე გამყარება და ეს არის ეროვნული ბანკის ქმედებები. აი ამ 3 ფაქტორი, 3 ფაქტორს მიუძღვის ლომის წილი იმაში, რომ დღეს არის 2.23-ზე ლარი.